ეს არის სააკაშვილზე მორგებული, რომ სააკაშვილი გახდეს პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მთელი პრობლემა ისა, თქვენც მინდა გითხრა და იმათაც უნდა გითხრა, უთხრა რომ აქ არის პრობლემა ის, ერთი პრობლემა ის არის არჩევნები. ანუ არჩევნებში ჩვენ არც იყვართ, არც იყვართ. ჩვენ ამას უყურებთ, ბატონო პალიკო, 2012 წელს ჩვენ გავიმარჯვებთ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სხვა პოლიტიკური პარტიებიც მოყვებიან, არა ნაციონალური მოძრაობა, თქვენ იქნებით უმცირესობაში და ის გარანტიები, რომელსაც ჩვენ კონსტიტუციაში ვითხოვთ უმცირესობისთვის, თქვენთვის ვითხოვთ და არა ჩვენთვის. და ამის შემდგომ ჩვენ 2012 წლიდან 2013 წლამდე მე ვამბობდი კიდევაც, რომ ერთ პერიოდი ვიფიქრე, რომ შეიძლება კარგიც არის, რომ 2013 წლიდან შედის, იმიტომ რომ ერთი წელი იმ პარლამენტს იქნება საშუალება, რომ ის ხარვეზები, რომელიც დარჩა, გამოასოროს და როდესაც პარლამენტის ჩვენ დინდა ისეთივე უფლებამოსილებებით მოხვდეთ ხელისუფლებაში, როგორც არა, ზუსტად ამას გეუბნებით, რომ ჩვენ პირობას ვდებთ, რომ იმ ერთი წლის განმავლობაში სანამ ამოქმედება ახალი კონსტიტუცია, ჩვენ იმ ხვრელებს პარლამენტის გაძლიერების გზით აი როგორ გითხრათ, როგორი ბრძოდენ ისე ბოლო აი ერთ დღეზეც კი ბრძოდენ ისე, ხო ჩემთვის საოცარი თქვენ თავი რატო წარმოგიდგენიათ, რომ იმ თავრობის ისინი კარგი ბატონო პავლე, რამდენად არის მორგებული აი ეს პროექტი კონსტიტუციის, იმიტომ რომ ეს იყო უმთავრესი პრეტენზია ოპოზიციის, დანარჩენი ყველა პრეტენზია გამოდიოდა სწორედ აქ. ბატონო ლეონავ, შეფასებები გააკეთა თითქოს, მაგრამ თავარი არ თქვა. ეს კონსტიტუცია და ეს მოდელი არ შეიძლება იყოს მორგებული ერთ ადამიანზე, ერთ პოლიტიკურ ძალაც, იმიტომ რომ ეს არის რეალურად საპარლამენტო რესპუბლიკისგან გადადგმული ნაბიჯი. ანუ ერთი ძალა კი არ განსაზღვრავს, ვინ იქნება აღმასრულებელი ხელისუფლების. ანუ ორი არჩევანი პარლამენტი განსაზღვრავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ ბატონო, ერთი ძალა არჩევნებს უნდა მოიგოს გეთახმა. არ არის, არ არის. სხვა უზურპაცია ძალაუფლების ვერ მოახდენს. არ არის ამას. საუბარი ბატონო, თქვენ უნდა იცოდეთ, თქვენ მაინც გაქვთ საკითხული ეს პროექტი და უნდა იცოდეთ, რომ ესე არ არის. თავარი ის არის ამ ცვლილებებში. პარლამენტის უმრავლესობა, მთავრობა და პრეზიდენტი ერთი ძალის არის. უზურპაცია არა არის ძალაუფლების. მივიღებს საბოლოო ჯამში. არ ვიცი ხა ბატონო დავანი, ერთის მხრივ ამბობს, რომ ის მოდის საპარლამენტო უმრავლესობით ხელისუფლებაში და მე მინდა გზადაულოცო და წარმატებები უსურვო ამ გზაზე, უბრალოდ ჩვენ ბუნებრივი ამ გზაზე ჩვენ იქნებით. ჩვენ იქნებით მონაწილეები და ჩვენ ბატონო პალიკო და ბოროტად არ გამოვიხენებთ, ცუდი მაგალითი თქვენი სახით გვაქვს, როგორ გაგაფუჭათ ძალაუფლება. მადლობთ ბატონო დავან, მადლობთ იმისთვის, რაც იზრუნეთ საპარლამენტო უმცირესობის უფლებებისთვის და დარწმუნებული ვარ, ეს აუცილებლად გამოგადგებათ შემდეგისთვის, როდესაც თუმცა ბატონო პავლე, არ დაგაუჩნდათ, რომ მიუხედავად თქვენი კამათისა, მათ მხარი დაუჭირეს საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს. რა თქმა უნდა, ხა არის საკითხები, რომელზეც ვერ შევთანხმდით და ესეც საკითხი იქნება ყოველთვის. ხა როგორ შეიძლება ორი სხვადასხვა პოლიტიკური ძალა იყოს აბსოლუტურად ერთი და იგივე ასე? ამაზე სადავო არაფერი არ არის. ახლა ჩვენ ბევრი საკითხი გვექნება ისეთი, რომელზეც საბოლოოდ ვერ შევთანხმდებით და ვერ ჩამოვაკალებდებით. ახლა ბატონო ლეონს მიაჩნია მაგალითად, რომ ცუდია, რომ არსებობდეს თქვა სტაბილურობის გარანტიები მთავრობისთვის და გონია, რომ ეს გახდეს მთავრობას უფრო ძლიერს პარლამენტზე, ვერ გახდეს, იმიტომ რომ ამ მთავრობის წყარო მომავალი კონსტიტუციური ცვლილებების შემდეგ. მთავრობის წყარო იქნება პარლამენტი და მხოლოდ პარლამენტი იქნება ის, საიდანაც შეიძლება ძალაუფლება მოდიოდეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში. პარლამენტი ექნება, რა თქმა უნდა, საშუალება იმის, რომ თავრობაც გავლენა მოახდინოს, ექნება საშუალება, რომ უნდობლობაც გამოუცხადოს, მაგრამ ბუნებრივია ეს არ იქნება დამოკიდებული 1-2 ადამიანის, ასე ვთქვათ, პარტიულ ცვლილებაზე და ამ შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სტაბილურობის გარანტიები, რაც არის ჩადებული ამ კონსტიტუციურ ცვლილებებში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადავდივართ მოდელზე, სადაც არის რამოდენიმე პოლიტიკური ცენტრი და მთავარი პოლიტიკური ცენტრი არის პარლამენტი. სადაც ერთი პოლიტიკური ძალა კი არ იქნება, იქნება ყველა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც გადალახავს საარჩევნო ბარიერს. ანუ თქვენ ძანებთ, რომ პარლამენტი ამ საკონსტიტუციო ცვლილებების მიხედვით არის მთავარი პოლიტიკური ცენტრი. მაინტერესებს ბატონი ლევანისთვის თუ არის დამაჯერებელი თქვენი არგუმენტები, თუმცა უკვე ბატონი ლევანის არგუმენტებს მოვისმენ სარეკლამო პაუზის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დრო. თქვენ უყურებთ არგუმენტებს, ჩვენი სტუმრები არიან პავლე კუბაშვილი და ლევან მეფხოძე. ბატონო ლევან, რამდენად დაგაკმაყოფილათ ბატონი პავლეს არგუმენტებმა იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ახალი საკონსტიტუციო ცვლილებებით პარლამენტი ხდება პოლიტიკური მოვლენების ცენტრი? მე ნაწილობრივ ვეთანხმები დასაწყისში. მაგრამ რა ნაწილში არ ვეთანხმები? ბუნებრივია, რომ პარლამენტი ხდება მთავრობის შექმნის წყარო. მაგრამ როგორც კი მთავრობას ქმნის, აი მან წდება პარლამენტის, თქვენ ყოველგვარი გავლენა მთავრობაზე. და ჩვენ ვითხოვდით ძალიან მარტივს, რაც არ იქნა გათვალისწინებული, რომ ჯერ ერთი როცა ანგარიშვალდებულობაზეა ლაპარაკი, ის ნორმა, რომელიც უკავშირდება თითოეული მინისტრის პასუხისმგებლობის დასმას,
Da, am ișem de gom, adresa era tu, premier-ministru am obsurs, oricuri izgânul băși, da, sabutebulut, na gaieță pasuhi, rato am obsurs. Ez da e zarat, oricuri era ragața epicrada pasuhi, da e zarat, esetski muxnes, anuisetski rom, hangarișii, arat ginoz, rato, rato arsnis, minister, rato moixnes. Ce era? Da, ola zic sudiro, ministre viz odenoba, roca, mesamedi mai inti, suleboda, tobi sakit, parlamentul geboda. Ești bun, nu e parlamentul, ești rizki arii, dobis armii, ești întoarși, masat, sva proceduri, ești tu, vada, șeile, vada, sablo, jam, ești tașilic, magram. Sva problema, ro, me, mi-ueci, ert gunz, hma, mi-ueci, ert programas. Me sa medi tu șeit suala, ministre, ești nici la zrugo, ești sva gundia. Nici la zrugo, ești imat sva, ești gada, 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 Anu, tavidan, tavidan, baton valico, getahme, vitru, parlamenti, kahta, tarobi, șekmi, scarum, magram, mereu cu, parlamenti, zegaul, nam, taroba, ze are minimizere. Ca să cheb. Mem de ocaro, marti, ugan, scoia bari, sunt mod de ce ori s-a scăsat, ca mod de sume să cuge. Ca scoia bari, ierti. Taurobi, s-ar gândi, trei smocmet modernși, trei prezidenti. Trei modul modul snapșel. Super sa prezidentul cu ea, ar trebui să-l gândim, ar trebui să-l gândim. Mă picro pro S modelis, romenzi trei smocme deps, ico, zalian, ascult, camartle buli, im pirobe bisatu, sa pirobe smige bulikna, trei smocme de constituție, roțat, factura dar ar se bubda, sa hem tipul administrație, ar se bubda, ar certi instituti, coe la instituti, ce ești muli contra corupția asta, realura, tesi, ho, canonieri, curde biscuit, cantar, rați. Ca să gibe, randina dați, randina dați, ce am pus nobilie, ca vis droze, Veneții, comisia, Mihail Sakașumă, pirada da uxnaros, stori da se situații, zgamă, unde da președinte. Am izgamu mohta kidevat isro gadzlier da ert ma adamian ma igo tavis tavze es pasubdebloba es pasubdebloba miqona konkretul shedegebamde ras nishnavs imas ro korruptsia aris agmokhvili da kurduri samqaro aris damatskabuli bev sva mimartuleba da shemizle kidev isa ubro ubro samqaro albat eteria ki baton parlamentis ronze kansqoba rashia kansqoba aris imashi რომ დღეს მოქმედ მონდეში პრეზიდენტი არის მთავრობის ხარო რეალურად პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს მთავრობა და ამის შემდეგ უკვე პარლამენტი ამტკიცებს ახალი მოდელი холод парламенти იქნება თავრობის ხარო და შესაბამისად მათ ურთიერთობებში რაიმე თქვა სხვა შუა მოვლენა ან თქვა სხვადასხვა ელემენტები ან სხვადასხვა ინსტრუმენტები არ არის საჭირო თავარი ინსტრუმენტი რაც არის საჭირო თუმცა ბატონმა ლევონმა რომ შემდეგ არ გაქვს კონტროლს პარლამენტის თავრობაზე დავასრულებს შეიძლება ეს იქნებოდა მართალი რაც ბატონმა ლევონმა ზანა რომ არ არსებობდეს ეს ჩანაწერი რაც დღეს გვაქვს სამი ხუთი პარლამენტის თუ იქნება შეკრებილი იმისათვის რომ დაითხო თავრობას უნდობლობა გამოუცხადოს ვერავინ ამას სერიოზულად გადავიდეს რეალურია ამ თვე ბატონი მანამდე შეიძლება ნახევარს ამაზეა ზუსტად საუბარი ბატონ ლევანო ინსტრუმენტი აქ თავარი პარლამენტს რომ ნებისმიერ დროს შეუძლია მთლიანად გუნდი გაუშვას საკმარისია ეს და გაათავისუფლოს თუმცა მე ბოლომდე მე დღესაც ვთქვი რომ ის შემცირება ვადების ჩვენ პირდაპირ ვამობდით რომ ის პროცედურა თვითონ რთული შეთანხმება შედგა რომ საბოლოო ჯამში დაახლოებით 2 თვემდე კი დაიწია, მაგრამ ეს 2 თვე ალბათ უნდა ყოფილიყო პირველი კენჩრის ამოგდების ხარჯზე და იმ ერთისთვის ხარჯზე, იმიტომ რომ თავისთავად კონსტრუქციული უნდობლობის ვოტუმი იმდენად რთული პროცედურაა. ამ დამაზე პირველ ვადას მოსწონს ბატონო. ეს პირველი ვადა 48 საათი გერმანიაში. მოდელი არის 48 საათი და იქნებ ნახოთ. 48 საათი გერმანიაში. ბატონო პავლე, ბატონო ლევან, თუ კი ჩვენ მოდელზე ვსაუბრობ ზოგადად და ვამბობთ იმას, რომ დღევანდელი მოდელი არის ასე ვთქვათ შერეული, მაგრამ გადახრილი საპარლამენტოსკენ. ხო ასე ვამბობთ. ამავდროულად ამის პარალელურად კეთდება ხმამაღალი განცხადებები თუნდაც საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი უნდა დარჩეს საქართველოში ძალიან ძლიერ არ არის ეს ურთიერთწინააღმდეგობა კანონი ეს იქნებოდა პარლამენტი საპარლამენტო რესპუბლიკისგან გადახრილი შერეული მოდელი და ამავდროულად ძლიერი პრეზიდენტი პოლიტიკური ფუნქციები რა თქმა უნდა ეს რო არ იყოს ძლიერი პრეზიდენტი იურიდიულად ეს ისტორია ასე შემთხვევაში ჩვენ გვექნებოდა საპარლამენტო მოძე ბოლომდე ხო რეალურად ბატონო ბალიკო ჩვენ ყავს ძლიერი პრეზიდენტი ომის დროს ოჩოს ეგ არის თავარი რაც თავარი საფრთხე რაც რეალურად ქვეყანაში შეიძლება არსებობდეს არის ის ომის პირობებში არ იქნებოდა ადამიანი რომელსაც ექნებოდა მთელი ხალხის მანდატი და რომელიც შეიძლებაოდა რომ ამ სიტუაციაშიც ყველაზე რთულ სიტუაციაში თავისი პასუხისგებლობით ემოქმედა ამიტომ სწორედ ამიტომ დიდი ბოდიში ორი ჩაკითხვა მოკლე ძალიან მოკლე ორი ჩაკითხვა ერთი რამდენად დაგვეხმარა ჩვენ ძლიერი პრეზიდენტი 2008 წლის აგვისტოში ერთი
Da, ramdenat uchirs Israels, romelis klassikuri saparlamento respublika ar garesaptxebtan gamqoba miuxedavdi imsa ro ik susti prezidentia. 2008 წელთან დაკავშირებით, არ ვიცი, თუ ეს თქვენი მხრიდან ირონიით იყო. Ara, ironit ara, suliad realuri shetitqo, amtaro saptxe iqo realuri garesaptxe. Qolapesh ironias ra. Ramdenat dagvekhmara zi. Ramdenat tavishet kitkhos, ramdenat zlieri iqo prezidenti. Ara, martla ma interesis. Ara, prezidenti iqo zlieri, magram ramdenat dagvekhmara es garesaptxe. Dagvekhmara zalyan, imito ro es iqo situatsia, rodesats მართლა სჭირდებოდა ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილებები და ამ გადაწყვეტილებებს რა თქმა უნდა პირველი პრეზიდენტი იმ გუნდთან ერთად რომელიც მას მიზნად იყო იღებდა. ეხლა თქვენ თუ ამბობთ იმას რომ რატო ვერ შევძელით რომ ვერ გადავიდეთ ამ ტერიტორიაზე ან რატო ამაზე არ აგოქმებიას აუ რომ არ მიგულისხმებით მე კონკრეტული შეკითხვა დაგისვით დაგვეხმარა თუ არა პასუხისგებლობას ბუნებრივია აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და არ მგონია რომ ეხლა ვინმე ამბობ ვინმე იყოს რომელიც ითქვის რომ აი ომის პირობებში საპარლამენტო მოდელში ვთქვათ პოლიტიკური პარტიების ერთობლივი გადაწყვეტილებები უფრო ეფექტურია ვიდრე ერთპიროვნული